Εγώ πρέπει και έτσι ο Δακάρου Αδάμιαν εγώ λέξεις τι του χαίρνοντα τα πάσε περνώ. Σπάσε που χωρίς πένα καρμό που είδω την λέξη ρου αργή πάρτετ, ποέζια ρου αργή πάρτετ. Αι αμ σέκρεβεις ουτάβες η μισάνη στο ρε ποέζια, εσ ουτχουάρια, εσ ασίαρις, σπα μοτιβάτσια του εσ αμπέρας αραχάκους τρες. Εσ έγι τρες δίλας δάμιρε κατέτα τσέματα σακμάω του βτσλάτ μομίλωτσα δάπατεμις τρέτ, ძალიან დიდი ძველი ტექსტი გამიგვიდა მე ეს ამ ყველა ტექსტი გამშაერო ტექსტი ხო არ არის სპეციალურად ძალიან კარგად ამაზე პოეტთან ესეთი დახვეწილად და მე ვხედავ და რა გიქნია ეს წერდი მე კი ამ ტექსტს რამ ხელა ტექსტი ამ რა მოგაბედი ორი წუთა შეიძლება არა ვიტყრა მე ამ დღეს ველოდი ისე როგორც ადრე ვარ იმ 50 წლის წინ ველოდი შეს დაბადებასო გამჩეკილა და რატომ თქვა ეს სიტყვები იცით შუა დღისას დაბადებული ვარ 3 საათზე და მეგონა რომ დილით გაჩნდებოდიო და ნერვიულობდი რომ არ ჩნდებოდიო და ველოდებოდიო ველოდებოდიო გულის ნერვიულობდი გაჩნდებოდიო და მოკლედ ახლა მე შემთხვევით არ დამიწყია ეს ჩემი თქვა დედა ჩემი სახელის ხსენები მე 1000ჯერ ვითქვამ ბევრჯერ დღესაც გამემეორებ რომ მე რომ წერ ლექსებს ეს ბრალია დედა ჩემისა იმიტომ რომ და იმ გარემოს ბრალია რომელშიც ვიზრდებოდი იმ შავი გარემოს ბრალია იმ ფასხეობის ბრალია იმ ხალხის ბრალია ვინც იქ ცხოვრობს და ვისი ცხოვრებაც ლექსი და პოეზია იყო და არის და იქნება ვიცი. დედა ჩემი პატარა რომ ვიყავი ხოლმე, თავადაც ზავს ლექსებს, უამრავი ლექსი იცოდა როგორც ხალხური ისე კლასიკური, ბაფორიზმები, ანდაზები და მოკლედ ფანტაზიები მეკვლებდა და რა ლექსებს პატარ-პატარა ლექსებს მეუბნებოდა ხოლმე, ჯერდა და პატარა ვიყავი მახსოვს. ხო და მაიძულებდა მეც ეთქობა რომ ლექსამდე მეპასუხა. აი ეს ლექსად ერთმანეთ დიალოგობდი ხოლმე ლექსად. ეს ხალია ბავშვის რაღაც ფორმას აძლევს ბავშვის აზროვნებას და შემდეგ ჟურნალისტები და ყალიბდები უკვე ეს ამოხედავ და ამოიკეთება ლექსება და პოეზია ფოსტორია. შემდგომში ხშირად როდესაც მე თბილისში ვიყავ რომ წამოვედი სოფლიდან როცა წამოვედი სკოლა რომ დავამთავრე რომ წამოვედი თბილისში ვიწერმოწერა რომ ხონდა ხოლმე მოგესწრებით მაშინ მობილურები არ იყო და რაღაც გავს ხო ტელეფონზე დარეკვაც ალბათ წასულიყავ სპეციალურ აგერეკა იქიდან. ამიტომ წერილები იწერებოდა ხოლმე რაც ამ საქართველოს საქართველოს წარმომადგენლებს და ეს წერილებიც ყოველთვის ლექსებად მიდიოდა და ყოდიოდა ხოლმე ჩემს და ჩემს შორის. მე ჯარში როდესაც ვიყავი მე როდესაც წავედი ორი წლით, აიქაც მიწერმოწერა აბსოლუტურად ფიათ ლექსებად ყოლა დედაებს ჩემს. თითქმის ნულ ლექსებად რა. ამის თუ და პროზაული ამბებიც ესე ლექსებად მიდიოდა. სამწუხაროდ ლექსები მე გამეწვა და ერთადერთო გამინადგურეს იქ და ეგ აქ კიდევ სოფელში კიდევ რაც იყო დაგროვი უზარმაზარი სამფო მასალა სახსენც კი გაუშვა და დაიბუგა ყველაფერი ძიმთან ერთად სამწუხაროდ მაგრამ რა თქმა უნდა ცხოვრება ყოველთვის გრძელდება და თუ ადამიანს ერთხელ აუჩერია გზა ლექსის პოეზიის და ის ამ გზას ვეღარ უარყოფს ეს ხადია იმიტომ ეს შემთხვევით არ ახდება ეს არის ადამიანისში უკვე შიგნიდან მოდის ეს ყველაფერი როგორც ამბობენ ამაში ფრთისხელი ძვრებია ტიპ კურთხეული რაღაც მადლია პოეტებზე გადმოსული შემოქმედ ადამიანებზე ხელოვან ხალხზე ადვარია მუსიკოსზე რა არის და ეს მადლი ეგრე ამას ხელ ვერც ხელს კრავ და ვერც ვერავი გაგაშორებს ამ მადლს ეგ დამოუკიდებელი რამეა ხო სწორია ხო და იმ ეს წერ ვერდი წერ კაი 30 წელი გავიდა მე გუჩი რა ვერც გავიდა რაც წერ ბავშვობიდან წერ პატარობიდან წერდი და ხო ციგნების გამოვეც რამის შესახებ ისწავლეს მე თავსაღარ შეგაცხენ უბრალოდ წაიკითხავ ლექსებს. მე მინდა რომ მეორე ლექსი იყოს დღეს აქ. ფიქრობ რომ დღეს სწორედ ამის მიხედვით მოსული. შიგადაშიგ იქნება ჩარტები, მუსიკალური ჩარტები იქნება, შესანიშნავი ჩვენი მომღერლების სახელები არის მოსული, მომზადებულია და ისინი ძალიან გამიბრალოდ ფერონები და ამხელს ფერონები პროგრამას. მე მინდა უზარმაზარი მადლობა გითხრა ყველა თქვენგანს მომზადებისათვის, იმისათვის რომ აფასებთ პოეზიას, იმისათვის რომ დააფასებთ ჩემი სიტყვა, ჩემი ლექსი, ჩემი დაბადების დღე. მადლობა თქვენ კითხვებს, მსმენებს. ერთი გარემოება მე ამას ხაზი უნდა გავუსვა აუცილებლად. აი ეს საღამო ნამდვილად არ შეგებოდა, რომ არა თქვენ, რომ არა ადამიანები. მე დავდე ფეისბუქზე წერილი რომ სადაც წერდი საკმაოდ ისეთ მოსაწყე რაღაცებს წერდი რომ მე არ ამაქვს საშუალება რომ გადავწიგინე დავაბეჭდო რომ არ საშუალება რომ ორგანიზაცია გავუკეთო მას ყველა ეს პულიში და ეს წამოვიდა უღანანი წერილები ისეთ პირადში ადამიანების მხრიდან რომლებიც ახაც არ არიან ამ დარბაზში ბევრი მაგრამ ზოგი არის და ეს ადამიანები ამ მეუბნებს არ უნდა გააკეთოს ეს საიდუმლო შეხვედრა ჩვენ დაგეხმარებით და ეს რეალურად ასეც მოხდა უამრავ ადამიანმა ფინანსურადაც სხვა მხრივაც დახმარება არ მიიჩნა. აი ეს ციგნის გამოწვევა მე საუნჯემ თავისი ხარჯით დაბეჭდა
ჩემთვის წარმოუდგენელი იქნება ამ წიგნის დაბეჭდვა, იმიტომ რომ წიგნის ბეჭდვა დღეს იოლი აპრილი არ არის და გარკვეული თაფები ჩინდება. დაბეჭდეს ასე გამომცემლობის დირექტორი არის ვაჟატოს ხულავი, მე მას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი და ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ წიგნის დაბეჭდვაში და გამოშვებაში. ფოტოშორის ჯერაც არ არის გაცვლისა. მართლაც ამ ისუნი ადის თემა გამოვიდარეთ ეს წიგნები იქიდან. ხო. ხო და რა ვიცი, ყველა ადამიანს, ვინც აი ამ ღონისძიების ორგანიზებაში მონაწილეობა მიიღო, აქედან თუ იქიდან, ყველას უზარმაზარ დიდ მადლობას მოახსენებ. უბრალოდ მე ვერ ჩამორთვი, ძალიან ბევრი ადამიანი არის, ძალიან შორსავა სია ამ ადამიანის გასახელებლად რომ დავასახელო. ამას მე გავაკეთებ წერილობითი ფორმით Facebook-ზე მოვხდი მადლობას ყველას. როდესაც დავხვდები ცოტა დავწერები, იმიტომ რომ ეს დღეები რაღაც ხერ ესე ხამიზაზე რო და ხამიზაზე რო. აი ესე რაღაც ხერ აღებლებული. წავიკითხავ ექსებს. ერთ რამდენიმე